Politikosmada Tarizan Juan Manri Johadzem Melumanevski de Vertina Mucevari Tarudgina, Chems Kalakshi Koloperi Mosula, Niko Gomelauris, Legze Dazer, Lisin Veristuis, Klipis Regisurat Masekutnis, Premieras Imedis Makurebeli, Exkluzeura Tot Shabbats, Prime Show Shinahos. Am ქვეყნის და ჩვენი ხო პრობლემა არის ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია დღეს ჩვენ თუ ამაზე არ გავაკეთებთ ну ყოველდღიური თუ არა ყოველ მეორე დღეს რაღაც გარკვეული აქცენტი მოქალაქეობრივი მიხვდი ანუ ამ პრობლემისკენ იხედება ჩემი კამერა და ну ეს არის ჩემი მთავარი სათქმელი და რა თქმა უნდა ნიკო გომელაურს ეს ჩემზე მეტად აწუხებდა თავის შემოქმედებაში ეს ყველგან იგრძნობა და ყველგან ჩანს ძალიან მიხარია რომ Niko მიიღო მონაწილეობა, მომწონს კონცეფცია, მომწონს სათქმელი, სურვილი თქმის.